მესამე გაგაში. გამარჯობა ხალხო. მოკლედ დღეს მე და ვასკამ გადავწყვიტეთ ისევ SkinClub-ზე ვხვდებით ერთმანეთს და მე და ვასკამ გადავწყვიტეთ რომ ბეთლები ვითამაშოთ ერთმანეთში. Ну იქ custom betli კეთდება და მოკლედ ერთმანეთს ვეთამაშებით. რაც შეეხება SkinClub-ს, ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც შედიხართ, გადადიხართ ჩვენი ლიკებით. უბრალოდ Steam-ით ავტორიზაციაც რო გაიაროთ, ძალიან დიდი პლუსია ეგეც და ვინც იქნება ლინკები? ხო, აღწერაში არის ლინკი, პირველივე ლინკი იქნება ორივე ვიდეოში აღწერაში და ну, ვისაც skin-ი გაქვთ, თქვათ, მოგბეზრდათ ის skin-ი, შეგიძლიათ skin-ით დეპოზიტით და ასევე უბრალოდ დეპოზიტით შეგისმენ, ხო. გადაცვლათ შეგიძლიათ, ხო, skin-ის. ხო, რა შეიძლება კიდე, უი, აპგრეიდიც კი იქ кейსების გახსნაც, ну, მოკლედ, ხო, ბევრი რაღაცა. რა შეიძლება ამ ლინკს 10%-იან დეპოზიტს გაძლევთ მოკლედ. რა ეხლა ბევრი რო არ ველაპარაკოთ, წავედით ეგრევე ბათში. ხო, წინა კომენტარებში ბევრი წერდით ჩემ ვიდეოზე, რომ ბეთლებში შეეჯიბრეთ, შენ დაგაგეთო და დღეს შევეჯიბრებით ბეთლებში, მოკლედ, გააკეთებს ბეთლებს. რამდენიანი გავაკეთოთ პირველი? ბიჭო, რა ქენი, იცი? ერთი 10 кейსი ნახე, გაგა. აჰა. იქ 10 დოლარიანი 20 დოლარიანი, 5 დოლარიანი. ეს სხვადასხვა შეიძლება, ხო. ხო, 10 кейსი გააკეთე. 15-იანი ჩავაგდოთ. ხო. ერთი ჩავაგდოთ. 10 кейსი გააკეთე, ლიქს გამომიგზავნოთ და შევეჯიბრებით ახლა. ერთი ჩავაგდოთ 75-იანი. ერთა ერთი ჩავაგდოთ, მოდი ძვირიანი 150-იანი ლეიდი ლაკი. სო. საერთო ჯამში გამოვიდა 280. დავე, დაუში. так გამომიგზავნე ლინკი პრივეიტის ის გაკეთება და create და აგერ ლინკი დავაკოპირე და ეხ გამომიგზავნე მე შენ ლინკს აგერ მოკლედ ახლა მე დაუჯოინდები გაგის აა წავიდა ეგრევე იწება ხო იცი ეგრევე დაიწყო ეს რომელი ეს 15 დოლარიანია ხო 15-იანი ეს ჯერ არაფერი ეს მოგიგე უკვე აქ წინ ვარ ცოტა ეგ ეს არაფერი არა თავარი მერე არის აქ მომიგე? ა, რაზე იმაშევით? აჯიმანიებზე ისეო? დავიდი აჯიმანიები იყოს. დავაი. ოპ. აი, დანა მეგონა. მომიგე. აშკარა, თან ძალიან. მოიცა, ეს მორჩა უკვე? კი. შენ მოიგე 88 დოლარი. აი, ეგა აქ ცუდი ამას. ას 88 დოლარი მოიგე, ხა იღადავე 2 кейსიდან. ეს ეხა დავიტოვა, ხო? ო, დაიტოვე, ხო, ხო, ხო. დავიტოვოთ ეგენი. აი მოდი ახლა რაღაც ცოტა. ანუ წაგებას წავედი რეალურად რა. ხო, ნუ რეალურად მე მთლიანად წავაგე და შენ წაგებაში წავედი. მაგრამ ეს მოგიგე ეს ბეთლი. დავა მიდი შენ დაი გააკეთე. უბრალოდ ერთი 10 кейსი გააკეთე, ნუ არ გინდა 150-იან და რაღაცეები ხო ახლა. გააკეთე 50-იანები, 30-იანები, ესე ერთი 10 кейსი. ცოტა დიხას რო წავიდეს. 7 ცალი. პირველი ბეთლი მოვიგე გიჟივით. ეს იყოს ერთი 3 ცალი და ბერსერკი იყოს კიდე ერთი 5 ცალი. სო ეგ არის. Ready? და create invite აგერ შენ ლინკი და წავიდა ჩაუჯოინდი 15 кейსია სულ დავიწერია რაუნდები ესე შეგიძლიათ რო იცოდეთ მეგობრებთანთან ერთმანეთს ეთამაშოთ ნუ რატო უნდა მოუგოთ ერთმანეთს მაგრამ აი ხო ან ზოგადად check case ა ვა ეს რა არის 100 დოლარიანი დიგლი დაგიგო. ხო. შეიძლებაით მეგონი წინ ვარ. კი. აი მე რე არის ცოტა ძვირიანი ხო? ძვირიანი გაი აუ ხელზე თანაზე სადაიგაკა და გაგა დაინახე. ვერ დავინახე, მე დამაკლდა? ხო, ერთით დაბლა ჩავიდა თუ ზემო დარჩა ხელ. ხო, დანა გაგა. ვაი მე ეხლა მაშინ. ერთი დანა და აგდეთ. ოპ, ვაი. აი მე ერთი დანა რო გავარდეს მოგებული აქ ჩათვალე. შენთან რა ცოტათი იმას. ო, დიგლი დაგიგდო კიდე 100 დოლარი. კიდე 200 დაგიგდა ეს შეჩევა. ოპა, ეს ძალიან გიგებს. აი, ავეპე მაინც დაგიგდო და. ეს ბერსერკი სხვადასხვა დაგიგე. აი, ბევრი кейსი ასწორებს. ვაი მე, დანაზე არ გაჩვიდა. ერთი დანა დაგიგდე რამე განცვირია. ბოლო кейსია. ეს არა. არა. აი 50 მაი არა მოგი. ნუ შენ ფის არის, კაი, კი, დაგიგდო. ორი დიგლი. არა, არა, ჩემი USB-ც ხო შენ მიგაქ ახლა ეს რო დაგიგდო. 450 დოლარი წამოვიღე? ნიხუი, ვაჩ შენ. მოდი კიდე ერთი ეს. 400 დოლარი წამოვიღე. რამდენი დაგჭე გაგა შენ? აა 400 დაგჭებოდა ჩემნაირად 400. ხო, ნუ. მიდი, დავაი მე ხოძე ვარ. დავაი, კაი, მოდი ეს. გააკეთე დაახლოებით ამდაგვარი ისო. კაი, ასწორებს. მე პლუსში ვარ, ცოტათი.
ანუ ბალანსი და იარაღები რაც გვაქვს. შემო. მე რაღაცას აა ჩამიგე იქ. ხო, შემ გაქვს კი. მე ბიზნეს. დავიდა. 15-იანი ესე? აუ, ხელფარს სადა ჩავიდა შენთან? ესნაირად დაგვიდო პირველი. ეს არაფერი არ არის. არ და ლამაზი AK-ია. ლამაზი გაჩერდი ერთ ხელს ამეტო. ხო, კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ კომენტარებში იაქტიურეთ ხოლმე, იმიტომ რომ ვიდეოს ძალიან წევს და ლინკზე უეჭველი გადადით. რეფერალ ლინკი რაც არის, აღწერაში იქნება ორივე ვიდეოში და ხო, რა სტიმი დაჯოინდით პროსტა და ეს არის დასპონსორებული ვიდეოა, ეხა არაფერი არ დასამალი და ნუ აქტიურობას ნახულობენ რა. აი აქ გვინდა ერთი დანა რო დიგლი მაინც გავარდე. ჯერჯერობით ვაგებ ყოველ შემთხვევაში. აი ბიჭო, კიდე დიგლი დაგიგე. მესმე დავიგდო ეს დიგლი. ეს ერთნაირია. ამით წინ წავედი რა დიგლით მამა. აჰ. ბერსერკი თუ მიშველის ახლა. ეს ძვირია. ეს ძვირია ეს. ოპ. რა თუდა ჩერდება დანებზე იმას ადიდებს და მე რა ჩამოდის. ო ბიჭო, თითქოს არ და ეგ უნდა მაგაზე უნდა გაჩერდესო. ავაგე მგონი კიდე, მაგრამ პროფიტში მაინც გავედი. ნიჩია. დავა სა. ნიჩია რანაირად იქნება. როგორ არა? აი ნახე რა ცოტათი, 20 დოლარით მოგვიდა. პიზდეც, რამეს ხო ბეთლი უნდა გავაკეთოთ ვასკა? ამას ვეღარ გავაკეთებ. ბიჭო, მე მაქვს 218 დოლარი, გაგა. შეამდენი გაქვს? 225. დავაი, შეა კიდე 225-იანი თუ გინდა. რაც გამოგია. ოღონდ, ბიჭო, თუ გინდა ერთი სკინი, ერთი кейსი კი არა იყო. ეხლა დაახლოებით ბევრი кейსი ერთნაირი იყო, ხო, ზახა? გააკეთე 10 და 10-ვე სხვადასხვა გააკეთე. ოღონდ ბალანსი იყო. ოკეი. ბალანსი იყო. აი, ერთი ეს, ერთი ეს, ერთი ეს, ერთი ეს. ყველა кейსი ჩავაგდებ და აი 5-10 დოლარიანებს. ერთი ეს, ერთი ეს. აჰა, ერთი 40-იანი, ერთი ეს. აი, ბეთლებში დავჩაგრე. წინას ხომ მომიგოს кейსებში? აქ მაგრა დავიჩაგრე. кейსებში კაფსულებიც იყოს მოდი 7 დოლარიანი 5 დოლარი. ხალხო, შეგახსენებთ რომ აღწერაში იქნება ლინკი ჩვენი, პრომო ლინკი, რომელიც გადასვლაზე თემისთან დაჯოინდა და 10%-იანი ბონუსი გექნებათ ნებისმიერ დეპოზიტზე. აი აგ ერ არის ხალხო, ნახეთ. აი აქ რო გადახვალთ, სკინებითაც შეგიძლიათ ბაინანსით, PayPal-ით, ბარათებით ნებისმიერი დეპოზიტზე 10%-იანი მეტი. და პრაივეტი. კი, რომ შეიძლება რაღაც 10 დოლარიანი 10%-ში რაც გამო ის სკინი დაგიჭდებათ. გამომიზავნა ეთო არჯერ. არჯერ მოიცადე, აგერ. და ლაიქით კიდე შეგახსენებთ ეს ვიდეო აუცილებლად და არხებიც გამოიწერეთ. კი ბატონო, დავაი დაჯოინდი და ძალიან ბევრი кейსი, 23 кейსი. რატო? არ მეყომე. მოიცი გავყიდე. გაყიდე ხო რამ. 218 არის, 218-ია. 218-ია. ცოტა მეტი შეიძლება იყოს, 58 მაქვს მე. 218-იასო. ბოლო ლინკზე გადახვედი უეჭველი? ცოტა სხვა ლინკი ხო არ მოგეცი, ბიჭო. არა, ახალი ლინკია. დავჯერდი შოგა. შოგა. ეს კი გავყიდე, ცენტები დამაკრა და ეთყობა და მაგიტო. так, ეს რა არის? ეს გაგა? აკა? კი. დავაი, ხო. რატო გაგიკვირდა? რა, ხმა დამაკვირდა და აუ, მეთქი ეს ძვირი ღირს ესაო. რა ძვირიანი ვეგანა ეს. ოპა, 22 დოლარიანი კაია, მაგრამ წინ კიდე ძარი ძვირიანი. 23 кейსია შეჭება? ო, ძალიან ბევრი кейსია. აია. გაისროლოს იქნებ ერთ ფარამენ ნორმალური და. შენ უკვე შენ ახლა ამას მიიგებ ჯერჯერობით. ვექტორი ნუ. ეს ეს. ხა, მიხმარა, ის მოსგებს თეატრალების დროს. ბიჭო, ხო, რაღაცნაირად ტიკ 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 ტიკ. არა, არა, ყურში დაგუბებული თვითონ შეიძლება. არა, შენ რა შენ გაქვს ეგრე? ჩემთან არ არის. აუ, სად გადავიდა დანიდან? ვაიმე, მეთქი დანა და. იმ დღეს ყურებ ეკას ვიდეოს. ხმარო არა, აქ ერთი ვიდეო საუჩავიჯი. არ ვიცი. გაქვს ეგ ვიდეო ნანახი? ეს SkinClub-ის ვიდეო აქვს, ბიჭო, ხმარა აქვს საერთო. დავიწყდა ხმიშარტო. ხოს ეგ დაუდებს ეგ ვიდეოს? ხო, ბიჭო, ხმა არა აქვს ვიდეოს, პროსტა. ვა. ოპა, სტიკერები, ეს რა. 5 დოლარიანი. აუ, 9 დოლარიანი.
ამას მიიგებ, უეჭველი მიიგებ. ხოი მე მეც გასწორებული დაგიდა. არა, არა, არა მგონია. კი, რა, არა მიიგებ. შე რაღაცა დაგიგდო, კარგი მახსოვს. არა ბიჭო, არაფერი არ ეხნაირად დაგიგდო და რა სად დაგიგდო ეხნაირად ყველა უფრო მეტი შენ დაგიგდო. ოო, აი ხა უეჭველი. უკვე ეხა იმერა მომიიე. ეხა დანა თუ არ დავაგდე რამე. ხოი მე მეც დანა დავაგდე. სად ჩავიდა დანა? ეს უეჭველი მომიიო. დაან ბევრი თანა მანე მომიიო. ხო, მაგრამ რავი, რა ბალანსი? What? ა მიგებდი და მე იმით მოგიგე ბოლოს ის რა დავა. აა 300 დოლარი წაიღე შეჩემა. გავყიდო ეს? აი ხა როგორ ვარკვევთ. მაგრამ ნუ ხო არა საბოლოოდ რა გამოვიდა? 675. ხო, ნუ 323 გაქვს. ნუ წავაგე. შენ ხა ჯვანი რა გააკეთოთ? აა რამდენი? 30, ხო? 30. წინას გაგა ხო გააკეთა ჩემ, ანუ მე რო წავაგე, მე წავაგე. დაიწყე? აუ დაგა? კაი მეც გავიწყე. დავაკეთე მეტი მეზარი ბაჟე. წერამ ნიბანავი და მცხელა. წნევა მიწევს. უფ. გაგა მე 20 გავაკეთე და მეზარი 30. ერთი წამი ვასკა თავბრუ მეხვის. მეხვის? მე 20 მე წერამ ნიბანავი და მეთქი 20 მეტი მოდი არ გვინდა. თორე რაღაც საერთოდ წნევა. უფ. გავქნათ, кейსები გავხსნათ, მოდი. აღარ გვინდა, მოდი. აპგრეიდი აღარ გვინდა. აპგრეიდი მორჩა. აპგრეიდი რა ისა ჩემ ფუ ბეთლი 353 353 ო ახალი кейს არ არის ახალი кейს ისეთი არაფერი არ ხონდა დიგლები ხონდა 877 მე მაქვს მოდი 300 ამდენი გაქ 353 350 დოლარიანი кейს ხوار გავხსნათ რამე ერთი? ან 250-იანი. დავაი, ლეიდი ლაკი კიდა 2 წელი. ლეიდი ლაკი 150 იღეს, ხო წინაზე რო? კი. კი, ზუსტად. ვიპოვე. დავაი. დავაი, ერთი, 2, 3. 2, 3. აქ დანა არის, რამე დამიგდე რა. კი, ძალიან კაი აითანები აქ. მიდი რა. ოპა, ეს ხალხაც მან ძვირი ღირს. ნუ 400 დოლარი რა. ასო მე რა გინდა შეჩემა. მე დამიგდო 1.90-იანი და აი გავყიდოთ. მოდი ხო არ ცადოთ კიდე ერთი 3 ცალი. დავაი, დავაი. დავაი 3. აკ 450. კი. დავა 1, 2, 3. აქ ხალხო რო იცოდეთ თან კიდე ქულები გიგროვდებათ აი ეს 418 რვა და ეხ განახებთ ეს რო დატრიალდება. რეიბი შეგიძლიათ იყიდოთ. ესე 4 რა ღირს? აუ არ ძალიან ცუდი რაღაცები დამიგდა. 553-ის დავაგდე მე? 132-ის დავაგდე. აი ერთ ქულებით ხალხო რო იცოდეთ. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რეფერალინგზე უეჭველი გადადით ხალხო რო აქტიურობა იყოს, აღწერაში იქნება ორივე ვიდეოში რეფერალინგი და აი აგერ ამ ქულებით შეგიძლიათ ნელ-ნელა რო თამაშობთ, თან ლეველზე ახვიდეთ. ლეველის მიხედვით ასევე შეგიძლიათ ფრი кейსები გახსნათ ყოველდღიურად. რაღაც ლეველზე რო ახალ თამაშებით, აგერ მაგალითად აი ეს გავხსნათ 70 ლეველიან. გაქშენს გასახსნელი თუ არ ხარ? 88 დოლარიანი ხელთათმანი დავაგდე. 200 დოლარიანი აზიმოვი ავეპე და პრინსტრემის სიტყვა მინიმუმ. აა. გაიგებთ ეს? აი 70 ლეველზე რო ახვალ, თქვა შეიძლება ნუ ეხა არაფერი არ დააგდო, მაგრამ არის რაღაც სკინები რა ნორმალური. გაგა ბალანსი რამდენი გაქვს? 205 დოლარი მაქვს ზუსტად. აპგრეიდს ფულით გავაკეთებ? ვერა, ვერა კეთებ აპგრეიდს ფულით. მოდი 4 ცალი ჯუჯუცუ кейსი რო არის. იცი ეგ кейს? 50 დოლარიანა მითხარი? 50-იანი. კი, ვიპოვე. დავაი. დავაი, 4. 1. დავაი, დავიწყე მე უკვე. 2, 3. აა, დაიწყე. და ამით აპგრეიდი გავაკეთეთ, მოდი. დავაი, ოკეი. იმედია რომ საკაიფოდ დაყრის. რომ აპგრეიდი ცოტა ისე ფოდიანი იყოს. 129. ოკეი, ნორმ. 112. ხო, ეყოფა რა აპგრეიდს და დავააპგრეიდოთ, მოდი. 129, ნუ 300-ზე რა, რა ცოტა დიდი პროცენტი გქონდეს და 129 გაქვს? კი. და შემდეგ ვიდეოზე კი 130 მაქვს. შემდეგ ვიდეოზე მოკლედ აი ამის მერე თუ გაგვიგზელეს და კიდე ვიდეო მოგცეს, ვიდეოები მოგცეს, დანას გავიტან უეჭველი, უკვე დანას მოვითხოვ რომ დანა გავიმასკნა რა. მოვითხოვ რაღაც ისეთს. მაგის ჩალენჯი მინდა მეც.
ხო, ნუ მოკლედ ასე რომ იმას ქენთ რა, იაქტიროთ, თქვენთვის არაფერი არა, პროსტა სტიმით გადიხართ ავტორიზაციას რა. ლინკები იქნება აღწერაში. რავი, დანადავაგდოთ. რომელი მე $300-ია. 19% მაქვს. კაი, ეს იყოს ბაიონეტი მევასება. ხო. და მარცხნივ ვაკეთებ მე, დავაი. მარცხნივ, კაი, მე მარჯვნივ მოდი. ოკეი, 1 2 3. მე მგონი დავაგდეთ. არა, ვერა. მე დავაგდე. ვერა, ვერ დავაგდე მე. აი. აი, ქულები შეგვიძლია რამე რო ვიყიდოთ მე მგონი. $10. მოდი მაშინ, ეხა მე კიდე გავაკეთებ. აპგრეიდს რამე ძვირიან დანაზე. კიდე ფულები. ჯერ ბალანსი მაქვს $600, ძმა, მაცადე. სადაა ჩემი სერიოზული 30. დავი დანამიდა რა, რამე დანის кейსი გაგა, კაი რომელია, ი დანები რო იყოს სულ. აა კარამბიტის кейსი არის ცალკე. და გლოვერი არის კიდე, ესე ქვია იმას რო იცოდე. და დოლარი მითხარ, რამდენი დოლარი? აა 70 მე მგონი. გლო კონტროლ F და გლოვ ჩაწერე. მმ. ვარ არის დოლარი, გლოვერ თუ რა ქვია? გლოვიერი ქვია მე მგონი. გლოვიერ ან რაღაც ეგრე, მოიცა გეტყვი. გლოვერი, $70 ღერს. აა, ვიპოვე, აგი რა. აქ მარტო ხელთათმანებია? კი, ხელთათმანები. არა, ხელთათმანებიც არის და იარაღებიც, მაგრამ ჯობია ხელთათმანი დაგიგდოს. აა, თითები რო არა აქ მოჭრილი რო აქ ეგეთ ხელთათმანებზე ერთად ახლა რასაც უყურებ. არა, ერთი ცალი არა ისეთ. რამე, კაი და აა, არა. ვერა? დებილო, ორივე დებილობა და. კაი, დავამთავროთ მე მგონი ჯობია, ხო? თუ გააკიდე შენ გინდა კიდე დატრიალება. არა, მე ბალანსიც დამჭა, ამით მე რაღაცებს ვიმაიმუნებ. ხო, მოკლედ ხალხო, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც აქტიურობთ. და რა ვიცი, კიდე გააკეთე შენ ვიდეო დარჩენილი. არა. Всё, машин ვასკას ბოლო ვიდეო იქნება. არა, ღმერთ მაქნას არ იყოს ბოლო ვიდეო. არა, ხო, იმედია ბოლო არის. ეხლა ჯერ რაც აქვს რა და კიდე გააგრძელებენ და ჩემი შემდეგი ვიდეო კიდევ იქნება ერთი უეჭველი, ასე რომ მადლობა ყველას, ვინც ალაიქებთ, ვინც კომენტარებში წერთ რაღაცებს, აქტიურობთ და ასევე ლინკზე ვინც გადადიხართ აღწერაში. კი, აღწერაში აუცილებლად. კი, 10% გაძლევთ დეპოზიტზე. მადლობა ყველას, პაკა, მომავალ შეხვედრამდე. კარგად, პაკა.